წლის. ჩემი საყვარელი საკმეა ჭადრაკი ხატვა და ცეკვა. აქედა უფრო ვიყო ჭადრაკი. ორი წელი ათავდივა ჭადრაკზე. ჩემ მასწავლებელს ჰქვია ბადრი. ძალიან კარგი კაცია. ძალიან მაგარი. მე ვთამაშობ თეთრი ფიგურებით. ჩემი საყვარელი ფიგურა არის მეფე. ხედა ის მიყვარს. ყველა ფიგურები მიყვარს. ხანდახან ბავშვებს ვეჯიბრებ. ხანდახან ვუგებ, ხანდახან ვაგებ. მე უფრო ვუგება მიყვარს. ვიცი ყველაფერი. კითხვა რა ვიცი. ჭადრაკზე სურდა ვიარ. ბოლო სახლში мама ჭადრაკი მიხიდა. სახლში ვეთავაშები ჭადრაკს, დედას და ბაბას. დადევარ ცეკვას და ძალიან მოწყოს. ჩემი საყვარელი ცეკვა არის აჭარული. ეს ყველაზე მეტად. ცეკვის დროვაც სულა შავი ფორმა. ცეკვაზე დავდევარ და კონცერტებზე არ დავდივარ. მალე ვიქნება კონცერტი. ეზოში თავაშობ მეგობრებთან ერთად. ჩემი ტელეფონი კი არ მაგარ ჩემ ტელეფონში ჩემი თამაშები მაქვს, რომელიცაა ჩემი საყვარელი თამაში. ფეხბურთს არ თამაშობ, მაგრამ ეზოში კი ვთამაშობ. ჩემს მეგობრებთან ვიყვარს თამაში. მე დავდევარ ხატვას. სახლში მაქვს 500 ნახატი. ყველაზე მეტად მომწონს ნატოს ნახატი. მეყვარს ანიმეების ყურება. ჩემი საყვარელი არის ნარუტო. დიდი სიყვარულით ვიქნებოდი ნარუტო. ყველაზე მეტად მიყვარს მულტფილმი მაქვი. თუ მეკდება ხატვა, უნდა ვიარო. მასტერბეს სახელი არ ვიცი, მაგრამ იქ ვეძახი მასწავლებელი. ძალიან კარგი მასწავლებელია. კარგად მასწავლის ხატვა. მე მიყვარს ფოტოების კეთვა და ჩემით ვისწავლ. ასე ვიცი. მანქანა აღარ მინდა იმდენი მაქვს სახლში. ასეც არის მექნები. მინდა მყავდეს ნამდვილი მანქანა. დედოს ნორი ჯოხი რქონდეს გავაჩინდი. ფუტკარის ხაბარები. სახლში ცხოვრობ მე, მამა და დედა და ბებია და დაიკო. ჩემი დაიკო არის ასაკი პატა. ბებია ასოცია. ბებია ხიარულია და კარგია. მამა არის ვაჟკაცი კაცი და ქართველი კაცი. დედა არის ულაბაზესი, ლავაზი, კარგი და ხიარული. მე ვარ ვაჟკაცური და კაცი ვარ და მე ქართველი კაცი. ძალიან მყავარ მამას. მიდმიდან გამოვიდი და პოლიციე ქორდე დავიჭირო. ძალიან მიყვარს ცხოველი. ჩემი საყვარელი ცხოველი არის ზებრა. სახლში მიდა მყავის პატარა კატა. თავის ბაბუა ბაკურიაში იგი მოვიტარა. იცი რა. აი ამხელა პურტიანი ტანკი და თოლშიცი არა. და მერე ბაგარი იყო და ის როლა აი იმხელა ის როლა. ბაკურიარი ძალიან მიყვარს. ბაბაკურიარის მერე ვიყავი თბილისში და თბილისის მერე წავედი ჩემ სახლში ბათუმში. ჩემ სახლს ქვია ბათუმი. ჩემი საყვარელი თამაში არის გელობანა და ბალბარა და იგია. ყველა საქვეა ფიქრო ლავაბანა. მესამე იყო ლავაბანა. სახლში ვთამაშობ ვიცი ბავშვებს ადებთა თუ ასე დაიქცევაში წაგებ და თავთავიდან ითამაში. ყველას უგებ ლავაბანას. საკმარ ყველაზე ძაც მიყვარს ხიკა. თავის უფასებჭა 20 ხიკას. სოს მოვიყვა და ვიქნები 40 წელს. შვილს დავარქვე აიტას და გიას. აი ვიდო რომ გეექცება ჭიქაშ და ვიღასას ვეტყვი გაგიბარჯოსო? ა მაგი ვიცი. ქარო ქოდეს ვიტყოდი გავაჯო საქართველოს. საქართველოს ძალიან მიყვარს. ჩვენ გვაქვს მაგარი დროშა. თუ მოგეწონა ჩემი ვიდეო, გამოიწერთ ეს არხი.